Წინა საარჩევნო გარემოს მონიტორინგი რა ხდება ქართულ მედიაში არჩევნების წინ დღეს სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება შუალედურ ანგარიშს წარმოადგენს. ორგანიზაცია წინა საარჩევნო გარემოს მონიტორინგს 73 საარჩევნო ოლქში ახორციელებდა და გამოყენებული იყო ასეულობით დამკვირვებელი. პერიოდი კი ასეთია 2012 წლის 4 ივნისიდან 2 ივლისის ჩათვლით ასევე მოვლენები, რომელთა განვითარება 4 ივნისიდან დაიწყო. ანგარიში მოიცავს პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლების, მუქარის, ზეწოლის, ფიზიკური ანგარიშის წორების, ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების კონკრეტულ ფაქტებს. მე შეგახსენებთ, რომ ეს ანგარიში დღეს გამოქვეყნდება.